აი ეს არის ის მატარებელი, რომელიც ყოველდღიურად გადის ვაგზლიდან აეროპორტის მიმართულებით. Ეხლა არის დილა 8 საკლია 5 წუთი, ზუსტად 8 საათზე მატარებელი გადის, ჩვენ მას გავყვებით და შევეცდებით გავარკვიოთ ვინ არიან მისი მგზავრები. Გამარჯობათ. ხშირად სარგებლობთ ამ? ბერკინი გზელი ვარ და სამსახურში მივდივარ. Სამსახური თქვენი აეროპორტში? არა, ნავთლუღში, საკვანძოში. თქვენ ეს კინი გზელი ვარ და ნავთლუღში. ანუ აეროპორტში არც ერთი თქვენგანი არ მიდის? არც ერთი. რეგულარულად თუ მგზავრობთ, გეცოდინებათ, თქვათ, ხალხის რაოდენობა რამდენია? ასეთივე რაოდენობა თითქმის, მეტ ნაკლებად. Ანუ სადღაც 10 კაცი მაქვს? ასე რა. ვაგზლის სადგურიდან აეროპორტამდე მანძილის გავლას მატარებელი 40 წუთს ანდომებს. მგზავრობის ღირებულება 50 თეთრია. გზაზე სამი გაჩერებაა, მგზავრების უმრავლესობა სწორედ ამ გაჩერებებზე ჩავიდა. მარშრუტის ბოლო სადგურამდე აეროპორტამდე მხოლოდ 40 ადამიანმა იმგზავრა. იყოს ისეთ საათებში, რომ აი ხალხი რომ მიდის სამსახურში, უკეთესი იქნება, ხალხიც ეყოლება. თქვენ აეროპორტში მიდის, ხა? ვცხოვრობ აეროპორტში, ვმუშაობ რკინიგზაში და ძირითადად ამატარებლებს სარგებლობ. აეროპორტში მუშაობ. ყველა მე-13 დღეს დავდივარ ამატარებლებს. სითბო არის, სწრაფიანი, კარგიანი. იქიდან წამოვწასრულდა თქვე არ ვარ. არ არის შეფარდებული ჩვენი დრო და მატარების გამოსვლის დრო. აეროპორტის სადგურში მატარებელი 5 წუთი გაჩერდა და უკან მგზავრების გარეშე დაბრუნდა. რამდენიმე ადამიანი ვაგონში ნავთლუღის გაჩერებაზე ამოვიდა. კიდევ ერთი საღამოს რეისი ვაგზლის სადგურიდან 17 საათსა და 20 წუთზე გადის. ჩვენ ამ მატარებელსაც გავყევით იმ იმედით, რომ ამჯერად მაინც ვნახავდით მგზავრს, რომელიც აეროპორტში მიდის. სკოლაში რო დავდივარ, ეს დრო არ მაწყობს, როცა დადის. ანუ თქვენ ახლა სკოლიდან ბრუნდებით სამში? დიახ. დილას მატარებელი იყოს ორ ვაგონიანი და ამ მატარებლით რო ამგზავრმა იმგზავრა, აი საღამოს მატარებელში უკვე 4 ვაგონია და მხოლოდ ორი მგზავრი ვნახეთ ჩვენ აქ, თუმცა არის გარკვეული გზა კიდე აეროპორტამდე, შეიძლება ვინმე კიდე აპირებს. შემდეგ გაჩერებებზე მატარებელში აღარავინ ამოსულა. მგზავრობის დროს შუქით ჩაქვა. აეროპორტის სადგურზე კი უკვე ნაცნობის სურათი დაგხვდა. მგზავრები არ არიან და მატარებელი უკან ცარიელი მიდის. ჩვენ გადავწყვიტეთ მას აღარ გავყვეთ და გავარკვიოთ აეროპორტში რეისების განრიგი. აღმოჩნდა, რომ თუ მგზავრი საღამოს მატარებლით ისარგებლებდა, მას შეეძლო მოსკოვისა და ბაქოს მიმართულებით გამგზავრება. ყველა სხვა რეისი კი გაცილებით გვიანაა. მას ვინც სტამბულში, მიუნხენში ან ვარშავაში გამგზავრებას გეგმავს, აეროპორტში მთელი ღამის გათენება მოუწევს. აეროპორტის მატარებლის 2014 წლის 11 თვის შემოსავალი სულ 1700 ლარია, დღეში დაახლოებით 6 ლარი. მაშინ როდესაც ექსპლუატაციის ხარჯი ყოველწლიურად 200,000 ლარს აღემატება. ღამეც იყო ეს დანიშნული მანდ მიმოსვლა და სამწუხაროდ აეროპორტში უშუალოდ აეროპორტის მგზავრები თითქმის არ მგზავრობდნენ. ბევრი სხვა ნიუანსი არსებობს, რომელიც ინტერესს უკარგავს ჩვენს ტრანსპორტს, იგივე კონკურენცია სხვა ტრანსპორტისა, კერძოდ ტაქსებისა, მაგალითად რომელიც 20 ლარის საფასურად თბილისის ნებისმიერ წერტილში მიიყვანს მგზავრს. აქ იქნება კარგი რკინიგზის სადგური და იქნება ხო? 6 თვე იქნება გაკეთება. 6 თვე. ათლა წავი. აეროპორტის მატარებლის პროექტი პირადად პრეზიდენტ სააკაშვილის ინიციატივა იყო. ვაგზლის მიმართულებით სარკინიგზო მაგისტრალი 2008 წლის მარტში ამოქმედდა. პროექტის ღირებულება 17 მილიონი ლარია და მას ერთი კონკრეტული მიზანი გააჩნდა. გზავრებს პირველ რიგში ტურისტებს აეროპორტიდან ქალაქის ცენტრში მოხვედრა გაადვილებოდათ.
Miuhedaut imisa rom proiecti, camgebiania, gergerobit, mișe cerebaze sau bari araris.